ძალიან გთხოვთ ბავშვები გაიყვანოთ, იმიტომ რომ უსწრებელობები უნდა ვთქვა ბევრი. ლოზი ჩართე, თუ გავუშვა უკვე. წავიდა? ბოლომდე დაიბღარი სექსუ ეს ხანა, რატომ გამიგიჟე სექსო ქვეყანა? ყველაზე პოპულარული თამაში სხვა რა, თამაში ვის მოქნავდი ობანა. ბოლომდე დაიბღარი სექსუ ეს ხანა, რატომ გამიგიჟე სექსო ქვეყანა? ყველაზე პოპულარული თამაში სხვა რა, თამაში ვის მოქნავდი ობანა. ფულით დათრეული ნაშა უაზროა, თუ კი ერთხელ გაჟიმავ მეორედ უფასოა. ის არ გთხოვს ფული და ახარჯო მას, უბრალოდ უთხარი რომ გაქვს. გოგონა ეხიპიშა ყმაწვილს, ყმაწვილი კი მხოლოდ მაშინ მოგვარდა მოყომარდა, სანამ რაც გააჩნდა რაც ებადა არ დაალომბარდა. მერე ცვირიანი საჩუქარი რესტორანი პიცა, გოგონას ყიამა და როგორც იქნა მიცა. აქ მთავარი კაიფი ხომ ყოველთვის ერთ კაიფშია, პრობლემა უნაშობა არ არსებობს, პრობლემა ბაითშია. ფიომ იფიქრა და გადახარშა, თქვა უბაითო ნაშა არ არის ნაშა. წყვილს მოუნდა და რამდენიმე წუთით ტყეში აიარა და მუხლებზე იარა. ცუდ დღეში აღმოჩნდნენ, მაგრამ ამას არც ერთი იმჩნევს. და სექსის მერე პროჭიდან იცლიან გირჩებს. რაღაც გაწუხებს ყველი გუდის, თუ ვინმე სოფლი გასდის. მოკლედ ვარაუდის მერე ხვდები რამდენიმე წუთის წინ შენ ჩაჯექი ტაქსში, სადაც შეიცანი შეგეგება სუნი მუტლის. ბაბუა შენი შენს გოგოს არ მიეკარა, მაგრამ ჩუმად თვალი გააპარა. მერე გაიხსენა და მოგიხვა კომუნისტების ის კარგი ხანა ლენინგრადში დოხუია ჯერ რომ იჟიმავა. როცა გოგო გაძლევს და ისე იჭერს თავს, თითქოს ვალში ხარ მასთან ფიქრობს. რატომ ვინმე მომიხსენით თუ კი გესმით მაშინ როცა თანაბრად გვიამა სექსი. ჩემამდე რომ მხოლოდ ერთი ყავდა და იმასთან დაკარგა ქალიშვილობა და მერე გაქრა ის ტიპი და სხვასთან არც მოსვლია თავში აზრად. ყველაზე ხშირად მოსმენილი ფრაზა, როცა გაკავშირებს ვიღაცასთან სექსი მხოლოდ, ის კი იმედს არ კარგავს რომ იცოლო. არ და ხო შეიძლება მარტივად ტვინის ტყვნების გარეშე მოეშვე, გაშიშვლდე და მომე შენ. ძერს კი გოგონა და ფოტოგრაფი ძმობილი, მან იცის რომ გოგოს უყვარს პოზირება სცენაა. გოგონამ განაახლა მისი ფოტო პროფილის და დაუჯდა იმად რომ ფოტოგრაფმა ტენა. და მაქალი ახალგაზრდა ბიჭს მკერავს ბარში, ავყავარ სახლში, ჯერ ლოგინს მერე ფეხებს გაშლის. ყველაფერი კარგად მიდის, ერთი რამ მიტყდება მარტო, კედლიდან მიყურებს მისი ქმრის შავ-თეთრი ფოტო. ამ დროს ვინმე ბიძა კაცი შვილის ხელას უქანავებს, თავაზობს სასტუმროებს, საჩუქრებს, სრულ მანქანებს. გოგო როცა ხედავს მდიდარ ბიძებს, ტიპს კი არა მისი მდიდრეს მიცემს. გოგონების უმეტესობა თვლის რომ სწორად კერავს, 10-დან 10 იცი გაყვებოდა ცოლად ბერას, 10-დან 10 ვიცი არ აღიარებს ამ სიმღერას, მე კი ათიანში რომ გავარტყი ამის მჯერავს. ქალების კასტინგები რეჟისორის ლოგინებში, თავის მოწონება ლაიქებით გოიმებში, ქალიშვილთან სექსიდან ისე რომ ფეხებს ვერ შლის. ბაბუები გიკერავენ 17 წლის ლამაზ შენ შვილს. ქალიშვილი ტრაქს გაძლევს და პირში ძუძუს გვტენის, კი უნდა მასაც, მაგრამ ეშინია სისხლდენის. ანდა გაუთხოვარი რომ დარჩეს ვაფშე არ მიეწეროს მათ, ვისაც თავად ჭორავს გარშემო. ტიპი ეხვეწება ნაშას გაუკეთოს მინეტი, თან უკვე შესთავაზა ყველა პოზა, ყველა ილეთი, მაგრამ გოგონას ასე სმენია ან წაუკითხავს, რომ ნაშასათვის ეს დამცირებას ნიშნავს. უბანში ყველაზე თესლი ნაშა, მცირედსაც არ გაძლევს იმედს, კარგად ვიცი შენც იცი ეს. იგი დაცულად გრძნობს თავს, რადგან უკვე ტყნავს, მან მისცა უბნის პოლიციელს. ტიპი Facebook-ზე იმეგობრებს ყველა თესლ ნაშას იმ იმედით, რომ ერთ-ერთს ხელს გამოკრავს. იგი მას უტოვებს რომანტიულ კომენტარებს, თუ არაფერი არ გამოვა ადგება და ჩამოკრავს. რუსი გოგონები, უცხოელები და ქმარ გაშორებულები ყველა ერთ ქვაბში ექცევიან. მათზე მოთხოვნა დადგა დიდი რადგან ისინი ხომ უეჭველი იძლევიან. მეტროში გახახუნება ვიღაცის უკანალზე, მთრვალ ქალიშვილთან სექსი დაგიჯდა ძვირად, ნათესავები კი გადმოდიან მუქარაზე. ან ცოლად მოგყავს ან დაგტოვებენ შენ ცივად. დაბნეულობაა გადასასვლელებზე გზის, გადადის გოგო დაუკვირვებლად მძღოლი თვლის. ე არ სულ ხელეზე რომ ფიქრობ, თქვენი დედა შევეცე. მიე ვინმეს ანდა ცოტა ყურადღებით მის, მოკლედ სექსიზმის ნიშნებს ყველგან ყველაფერში გადავაწყდი და შევნიშნი, ავხნიშნე და შენც გულში ჩაიხედე, ვიცი მე თანხმები, თქვი შენც ვინც მისმენ ეხლა. ბოლომდე დაიბღარი სექსუ ეს ხანა, რატომ გამიგიჟე სექსო ქვეყანა? ყველაზე პოპულარული თამაში. გიჟეს.